ნაყინულში გადაჩეხვამდე ერთი თვით ადრე ყრზო თავის პატარა ძმა ლევანს ქუჩაში აისერნებდა. სად იყო და სად არა, მათ მენაყინის ყვირილი გაიგონეს. მაროჟნე ყვირო და მენაყინე. ლევანმა ყრზოს სთხოვა: ნაყინი მიყიდეო. რაზეც ყრზომ მიუგო: რა ნაყინი? არა ჩემ რა ნაყინი მოგინდა შენი დედა? ნაყინს არა ჩემ გიყიდე შენ, მე რო შენი გამგზელი დედა არ გამ ამან გაიგე და ნაყინი უყიდა. მამა ჩემის რადიო, ისტორიები ყრზოზე.